შემდეგი თემა ეხება დედაქალაქში განაშენიანებას. როგორც ხდება, ბოლო ორი ათწლეულია არავისთვის დამალული და არც უცხოა ამბავი. თუმცა ისაც ვიზუალურადაც უკვე ხელის გულზეა, არც თუ ისე კარგი სანახავია. Და ფაქტია, რომ ეს ყველაფერი უსაფრთხო გარემოსთან აქტიურ კონფლიქტში მოდის. 2023 წლის გეოლოგიური ბიულეტენის მიხედვით გამომდინარე იქიდან, რომ დედაქალაქში ოპტიმალურად დასათვისებელი ფართობი თითქმის აღარ არის, ქალაქის გაფართოება დაწყებულია არეალებში, სადაც ადრევე მონიშნული იყო ეს არეალები გეოლოგიური და საინჟინრო ნორმებიდან გამომდინარე, რომ მშენებლობა აქ დაუშვებლად ითვლებოდა. დოკუმენტში ასევე საუბარია საფრთხეებზე, რომელიც შესაბამისი პირობების წარმოქმნის შემთხვევაში შესაძლოა განვითარდეს, ამასთან თბილისში დასახელებულია კონკრეტული უბნები, სადაც გეოლოგიური პროცესების გააქტიურებაა მოსალოდნელი. მე მოგახსენეთ ამ უბნების შესახებ ჩამონათვალი დღეს დილიდან და საკმაოდ ბევრ ზარს და მოწერილობას ვიღებთ ამ თემაზე. დეტალებს განვიხილავთ ზურაბ ჯავახიშვილთან ერთად. ბატონი ზურაბი გახლავთ სეისმოლოგი და იგი არის ილიას უნივერსიტეტის პროფესორი. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ მობრძანებისთვის. დაფიდობისა. რომ ყოველთვის ნახულობთ დროს. ბატონ ზურაბ, ამ დოკუმენტთან დაკავშირებით მინდა დავიწყო საუბარი. შესაძლოა ეს არის ჩემი სუსტი მხარე, გულისხმობ იმას, რომ მე წელს პირველად გავეცანე ამ დოკუმენტს ესე დეტალურად. მაინტერესებს რამდენი რაც ხშირით მზადდებოდა, მზადდებოდა თუ არა ის წარსულში და რამდენად იყო ეს ხელმისაწვდომი და ვინ იყო ჩართული აღნიშნული დოკუმენტის მომზადებაში. ყოველწლიურად მზადდება ეს დოკუმენტი, უკვე თუ არ ვწდები ასე ვთქვათ ელექტრონული ფორმით უკვე 15 წელზე მეტია. ხელმისაწვდომი იყო ეს დოკუმენტი. ყოველ შემთხვევაში ბოლო წლების მანძილზე მუნიციპალიტეტებს, ქალაქებს ეგზავნებათ ეს დოკუმენტი და ნუ დღეისათვის ვებგვერდზეც, ადრეც იყო ვებგვერდზე შესაძლებელი, მე რაღაც პერიოდი ვებგვერდზე არ იყო, მაგრამ ხელმისაწვდომი იყო ან მოთხოვნის ან ასე ვთქვათ წერილის საფუძველზე. შეიძლება ითქვას, რომ ყოველთვის ხელმისაწვდომი იყო ეს დოკუმენტი. ბატონო ზურაბ, შეიძლება თუ არა ანალოგიურად ითქვას, რომ დოკუმენტის მომზადებისას რასაც ჩვენ შედეგობრივად ხედავთ, ერთია, რომ დოკუმენტი მზადდებოდა მთელი ამ წლების განმავლობაში, მზადდებოდა პროფესიონალების მიერ. კი ბატონო, ეს ნიას გეოლოგიური დეპარტამენტი ამზადებს ჩვეულებრივ ამ მთელი საქართველოს მასშტაბით ამ დოკუმენტს. რამდენად ხდება მისი გათვალისწინება იმ კონკრეტული ფაქტებიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ ხედავთ, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. იცით როგორ ეს ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ნაწილს მოიცავს საფრთხეებს, რომელიც გეოლოგიურ საფრთხეებად ითვლება. ხო, მართალი რო გითხრათ, უკვე დრო არის, რომ იქ საუბარია მრავალი საფრთხის შეფასებაზე, ანუ ასეთ დოკუმენტებში უფრო მეტი უნდა იგულის, მეტი საფრთხე უნდა იყოს განხილული და გარდა ამისა ეს დოკუმენტი არის უფრო, ესე იგი, როგორ გითხრათ, მთელი ქვეყნის მასშტაბით ზოგადი შეფასება. თვითონ ახლა მეწყერები საკმაოდ ლოკალური მოვლენაა ეს და გაცილებით დეტალურად ეს არის საფუძველი, რომლის საფუძველზეც იმ უბნებში, სადაც მითითებულია, იქ კონკრეტული მეწყერებია მითითებული, უკვე არსებული, იქ არის გარკვეული პროგნოზიც გაკეთებული, შეფასება და გარდა ამისა მოხაზულია არეები, როგორც ესე იგი ტერმინი აქვს, რომ განსაკუთრებით დაძაბული უბნები აი ამ საფრთხეების მიმართ. აი უკვე დეტალური კვლევა უნდა ტარდებოდეს. ასეთი რუკები ახლა ჩვენ ვნახოთ წინა წლების, ну ფაქტიურად ახალი აქ არაფერი არ არის, თუმცა იქ აღნიშნულია, რომ ზოგიერთი უბანი გააქტიურდება, ზოგიერთი უბანი მოსალოდნელი არ გააქტიურდეს. სხვა შემთხვევაში 2017 წელს იგივე ორგანიზაციამ ძალიან უფრო დეტალური 25000-იან მასშტაბში თუ არ ვცდები ქალაქის ასეთი საფრთხეების შეფასების რუკა დადო, რომელიც მერიის ვებგვერდზე შეიძლება ნახოთ. ოღონდ რამდენად იყენებენ ამას უკვე, აი ეს უკვე მე მგონი აქ პრობლემებია. რამდენად დეტალურად სწავლობენ იმ უბნებში განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, სწორად აღნიშნეთ, რომ ქალაქი ფართოვდება, უკვე მოიცვა ისეთი უბნები, რომლებიც ადრე არ განიხილებოდა, როგორც ასე ვთქვათ, სამშენებლო, არა, რისკის ზონად განიხილებოდა, უბრალოდ არ ხდებოდა იქ დაგეგმარება, შენებლობა. სამშენებლო დაგეგმარებას გულისხმობს. უკვე შემდეგ, უკვე შემდეგ იმ არეებს მიაღწია და ეხლა თითქმის ძალიან დიდი არე მოიცვა ასეთი სახიფათო ადგილი. ამას სპეციალური კვლევა ჭირდება. ახლა მე არ ვიტყვი საერთოდ, რომ
უნდა აიკრძალოს ასეთ იმაში, სპეციალურ კვლევა ჭირდება, არის თანამედროვე ტექნოლოგიები, მეთოდები, სადაც ასეთ უბნებშიც აშენებენ, არა ყველგან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზოგან ისეთი ძვირი დაჯდება, ასეთი უსაფრთხოების ზომები, რომ უკვე ასრს კარგავს. მაგრამ გარკვეულ ადგილებში შეიძლება ოღონდ სპეციალური შესწავლა უნდა ამას. ამ დოკუმენტს აქვს პრევენციული ხასიათი, რომ ის გათვალისწინებული იქნას კონკრეტული შემთხვევებისას და მასზე დამატებითი მოკვლევა მოხდეს. რასაკვირველია, ზუსტად ესაა. ესე იგი, თუ ჩვენ ზოგადი ქვეყნის მასშტაბით გვინდა შეფასება, იქ ყველა რეგიონზეა თითქმის 1000-ზე მეტი მეწყერია დაფიქსირებული, ასობით ვარცოფული ასე არე და სხვა საფრთხეები, მაგრამ ეს უკვე გულისხმობს იმას, რომ იმ ადგილებში, სადაც განსაკუთრებით საშიშია, აქ ალბათ საჭიროა კიდევ ერთხელ დამატებით რაღაც პარამეტრების შემოტანა, რომ ესეთი ზონები მოუხაზოთ განსაკუთრებით საშიში, იქ უკვე ალბათ აუცილებელი ადგილობრივ დონეზე მოხდეს ეს ყველაფერი, მომზადება ამისთვის, არა მარტო საფრთხეების შეფასება, აუცილებელია მოსახლეობის ინფორმირება და სხვა ეს ზონები. ბატონ ზურაბ, კიდევ ერთი საკითხი, რის გამოც დილა ადრიან შეგაწუხეთ, ეხება თავად პრევენციებს, რომელიც უკავშირდება მიწისძვრებს, ზოგადად სტიქიურ უბედურებებს. ყველა წინა ინტერვიუსას ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია დონორების ძალიან აქტიურ ჩართულობაზე ამ მიმართულებით. რა შეიძლება ვთქვათ იმ ინფრასტრუქტურაზე, რომელიც ბოლო წლებია საქართველოში შექმნილია? 30 წელიწადი პირობითად რომ ავიღოთ ამ ხნის განმავლობაში, რა იყო დონორების ჩართულობა, რა ტიპის ინფრასტრუქტურა შეიქმნა და რა ტიპის ცოდნა ექსპერტიზა ჩამოყალიბდა მათი ჩართულობით, რაც მე არანაკლებ მნიშვნელოვანი ინვესტიციად მიმაჩნია, თუ უფრო მეტად არა, ვიდრე ფიზიკური ინფრასტრუქტურა. ახლა შეიძლება ითქვას, ერთი მინდა წინა თემასთან დაკავშირებით აღვნიშნო, რომ აი აქ, ესე იგი, ამ საფრთხეების შეფასებაში გეოლოგიური დეპარტამენტი მოაკეთებს, ეს უნდა გათვალისწინებული იყოს სხვა საფრთხეებიც და ალბათ სხვა ორგანიზაციებიც, იგივე ნიაში, ვთქვათ, მეტეოროლოგიური დეპარტამენტი მეტი ჩაერთოს ამას, იმიტომ რომ ახლა თქვენ ნახეთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ საქართველოს მასშტაბით ავიღებ, ყველაზე დიდი საფრთხე ეს მყინვარული საფრთხეებია, რომელშიც აი აქ ხა ამ დოკუმენტში ნახავდით, რომ ეს მყინვარული ვარცოფები და ასეთი მოვლენები არ არის აღნიშნული დეტალურად. ეს გეოლოგიური დეპარტამენტია თავის გარდა ამისა, ის სეისმური საფრთხე, რომელიც დაკავშირებულია ამ საფრთხეებთან. ახლა ცნობილია, რომ ძლიერი მიწისძვრის შემთხვევაში მეწყერები, ესე იგი სეისმურ მეწყერსაც კი უწოდებენ ამას, ისეთ ადგილებშიც წარმოიქმნება მეწყერები, სადაც ადრე არ იყო აღნიშნული როგორც მეწყერული ზონა და ეს ერთიანად უნდა ხდებოდეს ეს ყველაფერი. რაც შეეხება დაკვირვების სისტემებს, მე უფრო დეტალურად შემიძლია სეისმურზე გესაუბროთ, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ აი მეტეოროლოგიური დაკვირვებების სისტემები ისე ამანგარიშიც არის აღნიშნული, რომ გარკვეულ ადგილებში, თუ არ ვცდები, 11 ადგილია საქართველოში, სადაც მეწყერებზე დაკვირვება წარმოებს უკვე თანამედროვე აპარატურით და აქ ძალიან დიდი წვლილია ზუსტად დონორების უზარმაზარი, აი კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით ძალიან დიდი გრანტებია ევროპული, კონკრეტულად შვეიცარიული, ის არის ევროკავშირის, ამერიკის დახმარება და ამ სფეროშიც. რაც შეეხება სეისმურს, აი ბოლო ფაქტურად სეისმური ქსელი ციფრული, სადღაც 20 წელია შეიქმნა ჩვენთან და ძალიან, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი იყო დახმარება ჩვენი პარტნიორების. პირველ რიგში ყველაზე დიდი წვლილი ამერიკელების, ამერიკული დახმარების, ამერიკული გრანტები, თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ევროპული ძალიან მნიშვნელოვანია, აი პირველი ციფრული სეისმოგრაფი გერმანიის საელჩომ შეიძინა ჩვენთვის და პირველი, ესე იგი, ნაბიჯები აი ამ ციფრული ქსელის ათვისებაში და შემდეგ ამ ქსელის ორგანიზებაში ზუსტად გერმანელი სპეციალისტები. დღეს რამდენი სეისმოგრაფის განაც შედგება უკვე 30-ზე მეტი თანამედროვე სეისმოგრაფია. ძალიან, ესე იგი, შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა აი ამ ბოლო 20 წლის მანძილზე. თუ ჩვენ სულ რაღაც 3-4 სეისმოგრაფით ვიწყებდით, უკვე 30-ზე მეტია. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა ამ პროექტების ფარგლებში, პერიოდი რომ
გაცილებით მეტი სეისმური აპარატურა იდგა და ეს პროექტები განხორციელდა და თქვენ როგორც აღნიშნეთ აქ უნიშნელოვანესი არ ამარტო ის რომ აპარატურულ ნაწილში გვეხმარებოდნენ ძალიან ბევრ ახალგაზრდა საშუალება მიეცა ძალიან მაღალი დონის უნივერსიტეტებში ჩვენთან კალიფორნიის უნივერსიტეტის დევისის კამპუსი, ბერკლის ლაბორატორია, MIT-ში იყვნენ ხანგრძლივი სტაჟირები, სანდიეგოს უნივერსიტეტის მთელი პროგრამა ჰქონდა უნივერსიტეტთან და სხვა, ასე ვთქვათ, არიზონას უნივერსიტეტი, მიჩიგანის უნივერსიტეტი, აი ამ უნივერსიტეტებთან გვაქვს კავშირი და საკმაოდ ხანგრძლივ ტრენინგებზე და იგზავნებიან ჩვენი ახალგაზრდები და უკვე მთელი გუნდი ჩამოყალიბდა, რომელთაც სხვადასხვა მიმართულებით შეუძლიათ, აი, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლად კვლევაც და განვითარება. ანუ ზურაბ, ხედავთ თუ არა და იყო თუ არა რაიმე სახის წინსრები ექსპერტიზა ჩატარებული? წინა პერიოდში, როცა პირველად დადგა საკითხი და მაშინ ეს უცხოური გავლენის აგენტები ერქვა იმ კანონ პროექტს, ეხლა ქვია უცხოური გამჭვირვალობის გავლენის შესახებ, აწ უკვე კანონია, რომელსაც დღეს პარლამენტის თავმჯდომარე აწერს თუ არ ვთები ხელს, შესაძლო გავლენას ამ პროცესზე. იყო თუ არა რაიმე საუბრები ამ თემაზე, ან რაიმე წამოვიდა თუ არა დონორებისგან? არ მე რამდენადაც ვიცი არ გქონია საუბარი, ზოგადი საუბრები იყო რა თქმა უნდა, რომ აი ასეთი დახმარების გარეშე ძალიან უკან ვიქნებოდით, განსაკუთრებით კიდევ ერთ ხაზს მინდა გაუსვა, შეიძლება ეს რაღაც თანხები სხვადასხვა პროექტებით ვიშოვოთ აპარატურის შესაძენად, მაგრამ აი ეს გუნდი, რომელიც ჩამოყალიბდა ამ წლების განმავლობაში და რომელიც უზარმაზარი გამოცდილება მიიღო, აი ეს ამდულად არ გვეყოლებოდა. კი, იმიტომ რომ ინტელექტში და ამას ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, მიზანმიმართული პროცესია, ასე კი და იმედია გაცილებით უფრო ძვირი ღირს ვიდრე ის ტექნიკური აპარატურა და ინვესტიცია. მიუხედავად იმისა, რომ ის აპარატურა ძალიან ძვირია, ასე ვთქვათ, ერთეულის ფასი რო ავიღოთ ამის მიხედვით. უღრმესი მადლობა მომბზანებისთვის. მადლობა. წარმატებებს გისურვებ. ზურაბ ჯავახიშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, სეისმოლოგი.